საით გაგიწევია? ბათუმში მინდა, მაგრამ მოგზაურობის დაგეგმვა რთული პროცესია. სხვადასხვა საიტებზე ძიება, ფასების შედარება, ხანდახან ფიზიკურად მისვლაც კი შეიძლება მოგიწიოს და კრიტიკულ მომენტში ბედის ანაბარად არჩე. ბათუმში შემიძლია უოპტიმალურესი მარშრუტი მიგასწავლო. როგორ? სუპერ ახალი აპის, საითის საშუალებით, რომელიც სუპერ ახალი ძალებით ტელეპორტაციის შესაძლებლობას გაძლევს. ნებისმიერი სირთულის მოგზაურობის დაგეგმვის სისწრაფე 2-დან 3 წუთამდე ჩამოვიყვანეთ. ეგ როგორ? პირველ რიგში იწერ საით აპს, ახსნი ვებს, უთითობ ბათუმს და გაიცანი ჩვენი ინოვაციური კალენდარი, რომელიც თვალის ერთი შევლებით მიგახვედრებს, რომელ თარიღებში რა ტრანსპორტია ხელმისაწვდომი. სუპერ შედარების გვერდზე კი მარტივად ადარებ ტრანსპორტს, კომპანიებს, ფასებს, დროს, ერთი დაჭერით ყიდულობ საუკეთესო ვარიანტს და ვუალა, მოგზაურობაც დაგეგმილია. მოიცა და ჩემი მეგობრისთვის თუ მინდა ყიდვა? რა პრობლემაა? შეგიძლია წინასწარ მოიწვიო ხშირი თანამგზავრები და ბილეთების შეძენისას უბრალოდ მონიშნა ისინი. თან, როდესაც მეგობარს მოიწვევ, ორივეს ქულები დაგერიცხებათ. ანუ საითის გარეთ არაფრის ყიდვა არ დამჭირდება? ყველაფერს სწორად მიხვდი. აპლიკაციაში გექნება მოგზაურობის დაგეგმვის სრული ეკოსისტემა. უსაფრთხო გადახდები, ბილეთების შენახვა, ლოიალობის ქულები, მოგზაურობის ისტორია და კიდევ ბევრი სხვა. აქვე შეგიძლია შეიძინო სამოგზაურო დაზღვევა, სიმბარათი და მიიღო ბილეთების რიფანდი. პრობლემების შემთხვევაში კი 24/7-ზე მხარდაჭერა გაქვს. დაუჯერებლად ჟღერს. შეგიძლია დაიჯერო. ჩვენი მთავარი მუღამიც სწორედ ეს არის. ყველა ტიპის ტრანსპორტის ერთადგილად ხელმისაწვდომობა და სამოგზაურო გადაწყვეტილებების პროცესის დაუჯერებლად გამარტივება. საით AI მარტო ორ წერტილს შორის კი არა, მრავალ შესაძლო დანიშნულების წერტილის გავლით მოგზაურობას დაგაგეგმინებს. ერთიანად ბილეთების შეძენას კი შენს მაგივრად საით AI Travel Assistant-ი განახორციელებს.